6:30. Ილამ, მშვიდობისა და უბრუნდით პირდაპირ ეთერში. Ძალიან საინტერესო საუბრის შემდეგ მოვისმინეთ საინფორმაციო გამოშვება, ახალი ამბები და მოვისმინეთ სპორტის სიახლეებიც. Და ახლა უნდა ვისაუბროთ იმ ძალიან სასიამოვნო და დიდ გამარჯვებაზე, რომელსაც გუშინ 10 წლის მარიამ მამადაშვილმა მიაღწია. საუბარი გვაქვს ჯუნიორ ევროვიჟენზე, ახალგაზრდულ ევროვიზიაზე და ამ თემაზე სასაუბროთ აი ამ წამს სტუდიაში შემოგვიერთდა გუშინდელი საღამოს ცენტრალური ფიგურა საქართველოში, წამყვანი დემეტრე ერგემიძე, რომელიც ალბათ ყველაზე მძაფრად შეიგრძნობდა იმ ყველაფერს, რაც ხდებოდა, იმიტომ რომ თვითონ გვაწვდიდა ინფორმაციას თუ რა ხდებოდა. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, როგორ ახალ. დიდი მადლობა, კარგად. დიდი მადლობა იმისთვის, რომ აი ამ დაძაბული და ემოციური ღამის საღამოს შემდეგ მოახერხე ჩვენთან მოსვლა და მოახერხე მოსვლა იმისთვის, რომ ვისაუბრო. მე სტუდიაში ესე მიყვარს, ხო, კვირას აქვს ვარდილაობით. მიესალმები ჩვენს სპენალს პირველ რიგში. მართლა საოცარი. ხო, გარდაიცა რომ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება მიყავდა და ემოციები ბუნებრივია რომ უზარმაზარი და გადასარევი გეკნებოდა. მნიშვნელოვანი იყო შენთვის იმ ხრივაც რომ პირველად მიყავდა ასეთი ტიპის ღონისძიება. კი. კი, ეს ღორსათნახევრიანი ტრანსლაცია პირდაპირ და ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის და პონისტვის ერთგვარი გამოწვევა იყო ეს და არც ვიცოდი როგორ გავარცხმები თავს და ძალიანაც ნერვიულობდი შეიძლება. თან მარტო კი, მარტო ვიყავი. და არ ვიცი, როგორ გამომივიდა ეს პრინციპში, არ ვიცი, იმიტომ რომ პრინციპში წინადადებები, რომლებსაც ვამბობდი, არ მახსოვს. განსაკუთრებით ბოლო მომენტში, როცა უკვე ხმების დაცვლა დაიწყო და როცა უკვე მივხვდით, რომ რაღაცა კარგი ხდებოდა ჩვენს თავს, საქართველოს თავს გულისხმობ. მარიამ მამადაშვილს და ქართულ დელეგაციას მინდა პირველ რიგში აუცილებლად მიულოცო ეს წარმატება და კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ ეს არის მართლა ძალიან დიდი ტრიუმფი, როდესაც საქართველო, ესეთი პატარა ქვეყანა, ევროპის ყველა ქვეყანას შორის რეიტინგში პირველ ადგილზეა სამი გამარჯვებით უკვე საბავშვო ევროვიზიაზე. ეს რეკორდი მაჩვენებელია საბავშვო ევროვიზიაზე. არავის სამჯერ აქამდე არ მოუგე პირველი ქვეყანაა საქართველო. დემეტრემ კი ამბობს რომ არ მახსოვს რას ვლაპარაკობდი, მაგრამ მე გადასარევად მახსოვს ის მათემატიკური გამოთვლები, რომლებსაც იგი აწარმოებდა უკვე ბოლოსკენ. შენ რომ ამის თავი ქონდა ამდენი ემოციის ფონზე, კიდევ შენ კოჩა. ის არის, მე ძალიან დიდი ხნის გულშემატკივარიო ზოგადად ევროვიზიის კონკურსის. არ ვეთანხმები ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ ეს არის მდარე მუსიკის კონკურსი და ბევრი არიან ასეთი. მე მგონია, რომ ბავშვების ევროვიზიაზე და დიდების ევროვიზიაზეც ნებისმიერი გემოვნების ადამიანს შეუძლია იპოვოს თუნდაც ერთი სიმღერა, რომელიც შეიძლება მის პლეილისტში აღმოჩნდეს. ამიტომ ევროვიზიას გულშემატკივრობ 2007 წლიდან, მაშინ როცა საქართველომ პირველად მიიღო მონაწილეობა, სწორედ მაშინ დაიწყო შეუსხურება და საკმაოდ აქტიურად ვადევნებ ხოლმე თავს და სულაი მინდა ხოლმე, რომ რაღაცაი სტატისტიკა გამომცენ რაღაცა დამატებით ინფორმაცია და მე მინდოდა რომ ევროვიზიის ქართველი გულშემატკივრებისთვის რაღაცა დამატებითი რაღაცა ინფორმაცია მიმოწოდებინა. რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია ყოფილიყო. უფრო მეტად, უფრო კარგად გარკვეულიყვნენ როგორი იყო მაგალითად ხმის მიცემის სისტემა, რამდენი ქულა იყო გადასანაწილებელი, რამდენი ქვეყანა იღებდა, ვის ჰქონდა შანსი, ვის არა და რავი, რამდენად გამომივიდა ეს უკვე აღარ ვიცი. რადგანაც შენ აი ესე საწყისებიდან ადევნებ თვალს ევროვიზიის კონკურსს, მას შემდეგ რაც ქართველი მონაწილეები ჰყავს ამ ღონისძიებას, ძალიან საინტერესოა შენი რიგითი მაყურებლის და მსმენელის დამოკიდებულებაც. რა მხრივ გავხდით საინტერესოები, ვთქვათ აი იგივე საბავშვო ევროვიზიის ფარგლებში, სოფლიო მაყურებლისთვის, ევროპელი მაყურებლისთვის? წელს ლევანდოვსკი სწორად აღნიშნე სოფლიოსთვის, იმიტომ რომ სიმღერა იყო ქართულ ენაზე, რომელიც ფაქტობრივად არავის არ ესმოდა, ხო? იქ რა იყო ის ხიბლი, რითაც მარიამმა მოახერხა მათი გულების და ყურების დაპყრობა? რა შეიძლება ენა ზოგადად ძალიან ხშირად მღერიან ხოლმე ევროვიზიის კონკურსებზე, კონკურსანტების საკუთარ მშობლიურ ენაზე და ძალიან ხშირად ამართლებს ხოლმე. ვახსენდება იგივე 2007 წლის გამარჯვებული დიდების ევროვიზიის გამარჯვებული სერბეთის წარმომადგენელი, რომელიც სიმღერას რავი დღემდე ბევრს ძალიან უყვარს. ამათ ქართული ენა განსხვავებულია, აქვე უნდა აღვნიშნოთ, იმიტომ რომ ის კონკურსანტები, რომლებიც თავიანთ ენაზე მღერიან სიმღერას, შეიძლება იქ დაიჭირო რაღაც სიტყვა, რაც ან ინგლისურთან ან რუსულთან ახლოს არის და შეიძლება მეტნაკლებად გაიგო რა ხდება სიმღერაში, რა ზმღერს. აი ქართული აბსოლუტურად განსხვავებულია და ალბათ ევროპელ სვენელს წარმოდგენაც არ აქვს რა ხდება. კი ბატონო, თუმცა მე მაინც გონია რომ მუსიკა ყველას აერთიანებს, ნებისმიერ ეროვნების
წარმოადგენს. თალყურს აქტიურად ვადევნებდი ინტერნეტ გამოკითხვებს, ასევე პროფესიონალების შეფასებებს. საქართველოს სიმართლე რომ გითხრათ, როცა გამოვიდა სიმღერა, საკმაოდ არც ისე დიდი მოწონება მქონდა დამსახურებული, ასე ვთქვათ, ინტერნეტში, ასაც კითხულობდი ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანების მხრიდან. თუმცა, როცა უკვე მარიამი ჩავიდა მალტაზე და იქ გაიარა ორი რეპეტიცია, რომელსაც უკვე ადენებს მთელი ევროპა და მთელი მსოფლიოს პრესა და ასევე მუსიკალური კრიტიკოსები, თვალყურს სწორედ აი ამ რეპეტიციების შემდეგ, როცა ნახეს რეალურად რა რის გაკეთება შეუძლია სცენაზე, აი ამის შემდეგ აიწია უკვე მარიამის რეიტინგმა და გუშინ უკვე ერთ-ერთი ლიდერი იყო და მე უკვე წინასწარ მეგონა რომ რაღაცა კარგ ადგილს დავიკავებდი, თუმცა გამარჯვება ცხადია მოულოდნელი იყო მაინც. ჩვენ ის გადაგვჩენია რომ მარიამს უსურვოთ მომდევნო წარმატებები და ფაქტია დემეტრე რომ ხმა ბედნიერი აღმოჩნდა შენი ტრანსლაცია ჩვენს ტელევიზორებში და იმედი მაქვს რომ ხშირად წაიყვან ხოლმე დიდების ევროვიზიასაც იქნება იქაც ქვეშოლოს რამე. მსმენელი გვიკავშირდება, მოდი მოვუსმინოთ მას დილამ შიდობისა. მოგესალმებით. გამარჯობათ, გამარჯობათ. დილამ შიდობისა. გისმენთ? ქვენ დაიხარეს და მალბას გაუმარჯოს როცელი საქართველოს ასახელა. მაგრამ ერთი დამავალეთ ოქრულებო რომ ვინ იყო ის კაცი რომ ეს ბავშვი ორღობულა დღეისა და ვერაფერს მიაწერს რომ იმაზე ეგ დამოშაბადეულა ოჯახს. ვინ თქვა? გამაგებინეს ეს იმ კაცის სახელი და უარი თუ შეგიძლია. არ მახსენდება ეს ფაქტი. არ ვიცით ხო ვინ აღნიშნა ეს ფაქტი სამწუხაროდ. ბოროტი, ბოროტი. ნამდვილად არა, ზოგადად ნიჭიერი ადამიანების მიმართ როგორც დადებითი შეფასებებია ბევრი და კარგი, ასე უარყოფითი შეფასებებიც. ეხლა ზოგ კითხულობდი უკვე გამარჯვებული მარიამის ვიდეოზე კომენტარებს, ზოგადად ინტერნეტში ძალიან აქტიური არის ეგეც წოდებული hate speech სიძულვილის ენა და ყველა ევროვიზიის ყველა გამარჯვებული აუცილებლად იწნევს ხოლმე ამ სიძულვილს. კრიტიკის ხარცას კი ბატონო, თუმცა ფაქტია გამარჯვებულები გამარჯვებულებად რჩებიან ყოველთვის. გამარჯვებულებს არასამართლებს. არასამართლებს საკურველია და ინტერნეტში ვისაც რა უნდა ის წეროს. კი ბატონო. მარიამი არჩეულებრივი წარმომადგენელი იყო წელს და ეს დამტკიცდა და მისი გამარჯვებით. რასაც კიდევ ერთხელ ვულოცავთ და ძალიან დიდ მადლობას ვეტყვით რომ ესეთი კარგი გოგოა, დიდი მადლობა შენ დემეტრე ასეთი ინფორმირებული ტრანსლაციისთვის და მსმენელს აინტერესებს და სოციალურ ქსელშიც არაერთგან გადავაწყდი რომ ვინ არისო სიმღერის ავტორი თუ შეიძლება გაახმაუროთ და გიორგი კუხიანიძე. გია კუხიანიძე. კი, თუმცა უნდა აღნიშნოს რომ ევროვიზიაზე ბოლო 3 წელს თუ არ ჩავთვლით, მანამდე მოთხოვნა იყო ასეთი რომ მონაწილე კონკურსანტს ჯუნიორ ევროვიზიაზეც კი ბავშვს თავად უნდა დაეწერა სიმღერა. ახლაც არის ერთ-ერთი ესეთი მოთხოვნა, ანუ ბავშვი თავად უნდა ყოფილიყო ჩართული ამ სიმღერის დაწერაში და მას შეეძლო დახმარებოდა ვინმე პროფესიონალი კომპოზიტორი. ესე იგი მარიამა და გიგამ ერთად შექმნეს ამ სიმღერას. და მოდი დავასრულოთ კიდეც აი ამ სიმღერით ჩვენ სტუმრიანობა დემეტრესი ეთერში. დიდი მადლობა შენ კიდევ ერთხელ გემშვიდობებით საუკეთესო სრულები და მარიამ მამადაშვილის სიმღერით მზეო FM 102.4-ზე.